BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. ჯამში 2023 წელი Tegeta Holding-ისთვის ბევრი მიმართულები წარმატებული გამოდგა, მათ შორის Tegeta Cars-ში შემავალი ბრენდი Geely საქართველოსთვის, რომელიც ქართულ ბაზარზე 2023 წლის სექტემბრის ბოლოს გამოჩნდა და სამ თვეში მარაგის სრულად ამოწურა 51 ერთეული Coolray გაიყიდა. მაღალი მოთხოვნიდან გამომდინარე 2024 წელი კომპანია მომხმარებლებისთვის ახალი შეთავაზებით დაიწყო და Geely-ს შოურუმში ახალი მოდელი გამოჩნდა. წინ მასშტაბური გეგმებია, თუმცა მანამდე გასული წელი Geely საქართველოს კომერციულ დირექტორთან ერთად შევაჯამოთ. გიორგი შაქარაშვილი, Geely საქართველოს კომერციულ დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში Geely საქართველოს შემთხვევაში 2023 წლის შეჯამება პრინციპში უნდა დავიწყოთ სექტემბრიდან. აქედან გამომდინარე, როგორი იყო ოპერირების ეს პერიოდი Geely-ისთვის? Geely-ს ეს პერიოდი ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. 2023 წელს ფაქტობრივად ერთი სრული კვარტალი ქონდა იმისათვის, რომ მომხმარებლისთვის წარგვედგინა ახალი საერთოდ ბაზარზე ახალი მარკა და მხოლოდ ერთი მოდელი თუ ყავით წარმოდგენილი, როგორც აღნიშნე, Coolray-ის სრული სტოკი ამოწურეთ სამ თვეში. მით უმეტეს ეს იყო არჩევნის შეზღუდვა ერთგვარი, რადგანაც მომხმარებლები ჩვენ გსტუმრობდნენ მხოლოდ ერთ მოდელს თავაზობდით და წლის ბოლომდე 51, ასე ვთქვათ, კომპაქტური SUV Geely Coolray გავყიდეთ. ეს არის მონაცემები დეკემბრის ბოლომდე. დეკემბრის ბოლომდე კი მხოლოდ 2023 წლის მონაცემები. ფაქტობრივად იანვარში უკვე ავტომობილის გარეშე ვიყავით, ახლა უკვე სხვა სიახლეებსაც თავაზობთ მომხმარებელს. ხო, სიახლეებზე ვისაუბრებთ ახალ მოდელზე, რომელიც იქნება, თუმცა Geely ასევე რჩება Geely საქართველოს ერთ-ერთ ფლაგმანად ამ შემთხვევაში. ყველაზე პოპულარული მოდელი აღმოჩნდა. რამ განაპირობა ბრენდისადმი ასეთი ინტერესი? ბრენდისადმი ინტერესი განაპირობა ფასისა და ასე ვთქვათ ფუნქციების იდეალურმა სინთეზმა, რადგანაც მომხმარებელს პირველად ქონდა შესაძლებლობა იმისა, რომ ავტოსალონში მისულიყო და სრულად ახალი მანქანა შეეძინა ისეთი ფუნქციებით და ისეთი შესაძლებლობებით, რომელიც აქამდე ხელმისაწვდომი არ იყო ასეთ ბიუჯეტურ ფასად და პლუს კიდევ იმან, რომ Tegeta Cars-ის ერთ-ერთი შემავალი ბრენდი არის, ასე ვთქვათ, მარკა და საიმედოობა ამანაც გაზარდა. რა ფიდბექს იღებდით მომხმარებლებისგან, როგორ მიიღეს მათ Geely? Coolray-ის მიმართ ფიდბექები არის ძალიან დადებითი, ყავს როგორც კორპორატიული, ასევე საცალო მომხმარებლები და ვინ შეიძინა ყველა ამ დრომდე ძალიან კმაყოფილი არის და არის ასევე ძალიან დიდი ფლით შეკვეთები იმათგანაც, ვინც ფიზიკურ პირზე შეიძინა და მათგან, ვინც კომპანიისთვის, ასე ვთქვათ, კომპანიკარებად გადაწყვიტეს, რომ Coolray აერჩიათ. სიახლეებზე ვისაუბრებთ, ახალი მოდელი ყავს Geely საქართველოს, ეს არის Tugela, რომელიც სხვა კომპლექტაციის, სხვა ასე ვთქვათ, მონაცემების ავტომობილია. Tugela-ს შემთხვევაში რა იმედებს ავყარეთ მას? Tugela-ს მიმართ მოლოდინი ძალიან დიდი იყო, როგორც აღნიშნეთ, სექტემბრის პერიოდიდან მომხმარებელს, ვისაც Geely-ს შესახებ დიდი ინფორმაცია ჰქონდა, ელოდებოდა Geely Tugela-ს, რადგან Geely Tugela არის ძალიან პოპულარული მოდელი და ახლობით 4 წელია უკვე წარმოებაში არის. გამოირჩევა ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, გამავლობის მაჩვენებელით, არის 4/4-ზე, ანუ სრული ამძრაობით, რაც Coolray-ის შემთხვევაში არ იყო ხელმისაწვდომი მომხმარებლისთვის და მხოლოდ წინა წამყვანითულებით იყო შეთავაზება გაკეთებული და Tugela არის სრულიად სხვა დაკიდების სისტემაზე, კოლოფი ძრავი არის აბსოლუტურად სხვა Coolray-ისთან მიმართებაში და მართვის სტილი და დინამიკაც, რა თქმა უნდა, გაცილებით მაღალი არის. ანუ არჩევანი ამიტომ გააკეთეთ Tugela-ზე, რომ ის უკვე რაღაც გამოცდილი მოდელი ის უკვე დროში გამოცდილი მოდელიც არის და ასე ვთქვათ, უფრო პოპულარული არის ესე გლობალურად და ძალიან ბევრ ქვეყანაში, ასე ვთქვათ, გაყიდვების სრული რეკორდით და მაღალი მაჩვენებლით გამოირჩევა. Geely შემთხვევაში ის არის ლიდერი, ფლაგმანია. ფლაგმანი ჯერჯერობით Tugela არ არის და ასე ვთქვათ, მეორე ადგილზეა Monjaro-ს შემდეგ, მაგრამ Monjaro-ც გვეყოლება 2024 წელს. კი ბატონო, 2024 წლის გეგმები შესაბამისად რა სამოდელო რიგის, იმიტომ რომ რეალურად მრავალფეროვანი სამოდელო რიგი აქვს Geely-ს, ანუ ბევრი მიმართულებით შეიძლება, ასე ვთქვათ, ავტომობილების გამრავალფეროვნება, ასევე ელექტრო მიმართულებას რა ყურადღებას აქცევს Geely-ს? 2024 წელს გვექნება ძალიან ბევრი სიახლე. პირველ რიგში მომხმარებელს შევთავაზებთ დაახლოებით 8 მოდელს, როცა 2023 წელს მხოლოდ ერთი მოდელი თქვით წარმოდგენილი, გვეყოლება ელექტრომობილებიც, ასევე იქნება აქვე გავაჟღერებ ელექტრომობილები, გვეყოლება პიკაპი, რომელიც საქართველოში ჯერჯერობით საერთოდ
არ ყოფილა ხელმისაწვდომი, ასე ვთქვათ, ავტოსალონიდან და გვეყოლება ჯილი მონჯარო, რომელიც ყველაზე პოპულარული ავტომობილი არის და ყველაზე დიდი SUV არის ჩვენი სამოდელო ხაზიდან. და გვეყოლება ელექტრომობილები როგორც ფლიტისთვის, ასევე საცალო მოხმარებისთვის იდეალურად ესე დროში დატესტილი. სერვის მიმართულებით, როდესაც ბრენდი ახალია, მნიშვნელოვანია სერვის მიმართულება და გარანტია, რომელიც ამ შემთხვევაში თეგეტა უზრუნველყოფს. სერვისის კუთხით რა ტიპის განვითარებას გეგმავთ 2024-ში? 2024-ში გვექნება ახალი შოურუმი, რომელიც დაახლოებით მაისი-ივნისის პერიოდიდან იქნება უკვე, ასე ვთქვათ, სრულად ფუნქციონირებული, იქ იქნება უკვე სრულიად სხვა სერვისი. ამჟამადაც თავაზობთ მომხმარებელს სერვისს, მაგრამ იმ ტერიტორიაზე არ არის, სადაც ახლა ჩვენი ავტოსალონია წარმოდგენილი და დაახლოებით ეს თეგეტას ტერიტორიას იზიარებს. აღმაშენებლის 152-ში იქნება უკვე ივნისიდან ჩვენი ახალი შოურუმი და იქ უკვე სერვის ცენტრიც იქ იქნება, ხო შემდეგ? სერვის ცენტრიც იქ იქნება და მულტიფუნქციური იქნება როგორც შოურუმი, ასევე სერვის ცენტრი. გიორგი, აქცენტი რაზე გაკეთდება უფრო თუ ეს თანაბრად გადანაწილდება ორივე მიმართულებაზე, ელექტრომობილები და შიგაწვისწრავიანი ავტომობილები? ჯერჯერობით როგორც შიგაწვისწრავი, ასევე ელექტრომობილები თანაბრად იქნება, რადგან საქართველოში ბენზინის ძრავით აღჭურვილ ავტომობილებზე მოთხოვნა მაინც ძალიან მაღალი არის და ზოგი მომხმარებელი საერთოდ არ ინტერესდება ელექტრომობილებით და ჩვენც ვფიქრობთ, რომ არჩევნის, ასე ვთქვათ, მრავალფეროვანი ასორტიმენტი ქონის მოდელების ესე ჯობს მოცემულ მომენტში. კი ბატონო. 8 ახალი მოდელი შევსება ჯილის შოურუმი 2024 წელს. მგისურვებ წარმატებებს. მადლობა რომ იყავით BMG Auto სტუმარი. მოვიკითხავთ ჯილის ამბებს ამოლოდაც. გიორგი შაქარაშვილი იყო ჩვენთან ერთად, რომელიც ჯილის საქართველოს კომერციული დირექტორია. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, საქმიანი დილა განახდება გიორგისთან და ნინისთან ერთად. BMG და თეგეტა ჰოლდინგი წარმოგიდგენთ. BMG Autos.